კაცი ქალი აღარ არის ფორმაში, დღეს Facebook პატრიოტობაა მოდაში. კლავიატურიდან გაისრია ღუმბარას, სისხლს დაღვრიან თუ ბელადმა უბრძანა. აქამება თავს იწონებს სტატუსით, პოპულარობისთვის სკამს შეიცვის კაქტუსით. საქართველოს ნაწილ-ნაწილ ხედიან, მე რა რომ ის ხომ ძალზედ დიდია. მიტევებას ჩაგითვლიან ბოდვაში, ვერ ფიქრობენ თუ არ მოხვდათ მონტაჟი. პოლიტიკულ ფანატიზმით ნათელო, მოიშორე ეს ჭირი საქართველო. კაცი ქალი აღარ არის ფორმაში, დღეს Facebook პატრიოტობაა მოდაში. კლავიატურიდან გაისრია ღუმბარას, სისხლს დაღვრიან თუ ბელადმა უბრძანა. აქამება თავს იწონებს სტატუსით, პოპულარობისთვის სკამს შეიცვის კაქტუსით. საქართველოს ნაწილ-ნაწილ ხედიან, მე რა რომ ის ხომ ძალზედ დიდია. მიტევებას ჩაგითვლიან ბოდვაში, ვერ ფიქრობენ თუ არ მოხვდათ მონტაჟი. პოლიტიკულ ფანატიზმით ნათელო, მოიშორე ეს ჭირი საქართველო. მე რა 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 და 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 რა. მე რა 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 და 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 რა. მიტევებას ჩაგითვლიან ბოდვაში, ვერ ფიქრობენ თუ არ მოხვდათ მორდაში. პოლიტიკულ ფანატიზმით ნათელო, მოიშორე ეს ჭირი საქართველო. მოიშორე ეს ჭირი საქართველო.